დღეს სახელმწიფოში არ არსებობს კრიტიკული აზრი. Კერძოდ კი უნივერსიტეტში არ იწარმოება ის კრიტიკული აზრი, რომელმაც უნდა დაიწყოს ბევრი სოციალური მოძრაობა. Academia რომელსაც არ შეუძლია ასწავლოს სტუდენტებს თავისი აზრის გამოთქმა არის მკვდარი. Დღეს ვიცით რომ სახელმწიფოთვის განათლება არ არის პრიორიტეტული, ამიტომაც ჩვენ თავად უნდა ვიბრძოლოთ რომ ის გახდეს პრიორიტეტული. Ამისთვის საჭიროა ის რომ თითოეული ლექტორი, თითოეული სტუდენტი გახდეს ამ პროცესების ნაწილი. ამიტომაც არის აუცილებელი რომ ისინი იყვნენ არა ნეიტრალურები, არამედ მუდმივად გამოთქვან თავისი აზრი, მუდმივად იყოთ კრიტიკულები, მუდმივად იყონ ოპოზიცია. Im arsebuli realobisa, romelis dres arsebobs.